მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედია, ყველანი კარგად ხართ. მოვიდი თქვენთან მორიგი საჯარო გაშლით და ჩვენი დღევანდელი გაშლის თემა არის მისი ფიქრი, გრძნობა და მოქმედება. გაშლაში გვექნება ერთი ვარიანტი შესაბამისად. ძალიან ყურადღებით ვუსმენთ სიგნიფიკაციას, თუ სიგნიფიკაცია რეზონირდება თქვენთან, მაშინ ეს გაშლა თქვენია. თუ სიგნიფიკაცია არ რეზონირდება, შესაბამისად ამ გაშლას არ უნდა უყუროთ. განეწყვეთ ახლა გაშლისთვის, მოახდინეთ თქვენი პარტნიორის ვიზუალიზაცია, წარმოთქვით მისი სახელი, ვისაც დაგეხმარებათ ვიზუალიზაციაში და შეგიძლიათ გამოიყენოთ სურათი, შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეოც. სანამდე დავიწყებთ გაშლას, ყველას უღურმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემს არხზე აქტიურობისთვის. განსაკუთრებული მადლობა ჩემს გამომწერებს და ერთგულ მსმენელებს და ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც მალე გამოიწერენ ჩემს არხს, ან თუნდაც იმ ადამიანებს, რომლებსაც მოწონთ ჩემი ნამუშევარი, აბაზებენ ჩემს შრომას, დროს უთმობენ და უყურებენ ხოლმე ჩემს გაშლებს. ყველას, ყველას უღრმესი მადლობა. მაშინ ასე დავიწყოთ ჩემო კარგებო გაშლა და რა თქმა უნდა დავიწყებთ სიგნიფიკაციით აუცილებლად, როგორც თქვით. და ვნახოთ ამ ადამიანზე, გავაკეთოთ პირდაპირ სიგნიფიკაცია, ვინც ჩაიფიქრეთ ხომ, და მიხვდებით ეგ არის თუ არ არის ეგ. ეს არის ადამიანი კრიზისი. ან ყველაფერი ინგრევა მის ცხოვრებაში და თავდაპირად გება, ან ეს ადამიანი თავად არის ადამიანი კრიზისი. სფინქსივით, როდესაც დაიბადება, მერე ისევ დაიფერფლება, შემდეგ ისევ აღდგება ფერფლისგან და მაინც სხვა აგხერხებს ეს ადამიანი, რომ თავის გარშემოც რაღაცები დაანგრიოს ხოლმე. ცოტა დამანგრეველი ძალის პატრონი არის, ძალიან ძლიერი ენერგეტიკის პიროვნება. და ყველა სიკეთესთან ერთად იქცევა, იცით როგორ, აი შეიძლება თქვენ მასთან ასრულებთ ხოლმე ურთიერთობას, აი როდესაც ოდნავ ამოისუნთქავთ რაღაცა ეს განშორების თუ რაღაცა ეს ტკივილი განელდება ხოლმე, ზუსტად მაშინ გამოშორდება, რომ აპაპაპ, არსადაც არ წავსულ ვარ, რას ქვია შენ წყნარად ხარ, უჩემოდ, მოდი ეხლა მე შენ ესე ნერვებს მოგიშლი და ისევ დავიწყებ ყველაფერს თავიდან, ხო? თან ნუ არ გეშვებათ ეს ადამიანი. ანუ მას შეუძლია კარგიც დაანგრიოს, ცუდით დაანგრიოს, ხო? გახვედით სიმშვიდეში, დაანგრევს ამ სიმშვიდეს ხართ, თქვენც აბმოქრებული ჩააქრობს ამ ღელვას, ხო? და მხანდახან გონიათ, რომ ეს ურთიერთობა ამ ადამიანთან არის ძალიან უპერსპექტივო, წყლის ნაყვა, ასე ვთქვათ. თუ დიდი ხანია ამ ადამიანთან გაქვთ კონტაქტო, თქვენ ძალიან კარგად გეცოდინებათ, რომ ამ ადამიანს მართლა შეუძლია კრიზისური სიტუაციების შექმნა, დავამტკიცე. და ამ ყველაფერთან ერთად არის კიდევ რაღაცნაირი, აი თავისი პრინციპების, უცნაური პრინციპების ადამიანია. უცნაური ხასიათის და უცნაური პრინციპების ადამიანია. ამ ადამიანს შეუძლია ყველაფერი თავის გარშემო გაანადგუროს, დააწვას, მაგრამ აი საყვარელი ადამიანები, აი საყვარელი ადამიანების მოშორება მისი ცხოვრებიდან მას არ სურს. აწყენინებს, ნერვებს მოუშლის, გააფუჭებს ყველაფერს, მაგრამ მერე ვითომ უცებ უნდა, რომ წონასწორობა დაიცვას, დაბრუნდეს ისევ და მოუშალოს ამ თავის საყვარელ ადამიანებს ნერვები. ზოგადად ცხოვრებაში ძალიან ისეთი აქტიური ადამიანია, უყვარს მოქმედება, უყვარს შრომა, მუშაობა, სულ რაღაცას ჩალიჩობს, სულ რაღაცას აკეთებს. ანუ საქმესაც აფუჭებს ხოლმე. ნახოთ ერთი ეს რატო არის ესეთ კრიზისული პიროვნება, რატომ არის, რასთან არის დაკავშირებული.
ის თვლის, რომ ყველაფერი, რაც მას უნდა, მას ეკუთვნის. ძალიან დარწმუნებული არის საკუთარ თავში. ყველაფერს, რასაც აკეთებს, დარწმუნებულია, რომ სწორია. არავის არასოდეს არაფერს არ იკითხება. არ უფიქრდება თავის მოქმედებს. Ну, აი ესე არის საჭირო ჩემთვის, ესე არის კარგი. ხო? Ну, да, საინტერესოა. კი, ნამდვილად. ნამდვილად ესე არის, ხო? Да, აი ძალიან ხშირად ამლაშებს ხოლმე. Моди ფიქრები ვნახოთ მისი, ფიქრები ვნახოთ. იქნებ ამ ადამიანს მე მგონი იმის დაბრუნება უნდა, რაც ფიქრობს, რომ მას ეკუთვნოდა. უნდა რომ გაანულოს ყველაფერი, უნდა რომ გაანულოს ყველაფერი და ისევ თავიდან დაიწყოს, ну, როგორც აკეთებდა აქამდე. იმიტომ რომ ის, რაც მას გარშემო არის ეხლა, ის რა მდგომარეობაც არის მასთან, მას ეს არ აწყოს, მას ეს არ მოწყოს. შესაბამისად, ისევ ცდილობს განუნდეს, ისევ ცდილობს ჩაიფერფლოს, მე აღდგეს ისევ ფერფლისგან და დაიბრუნოს ის, რასაც ფიქრობს, რომ კანონიერად ეკუთვნის მას, ხო, სამართლიანად ეკუთვნის მას. თქვენზეა ლაპარაკი. ემოციური ურთიერთობა ჭირდება მას, გრძნობებით ურთიერთობა ჭირდება. როგორც ჩანს, ახლა მის გარშემო ესეთი ურთიერთობა არ არის. მას უნდა რომ აი ჩაღრმავდეს ამ ჩაუღრმავდეს ამ ემოციებს. მთელი თავისი არსით იყოს ჩართული ამ ემოციებში. ახლა მასთან ესეთი ურთიერთობა არ არის. და მეს და მას ეს ძალიან ჭირდება. თქვენ მას აძლევთ ამ ემოციას. ეხლა მას ეს ყველაფერი არ აქვს და მე ანუ არ მოწონს, რა თქმა უნდა. რაღაცები დარღვევა უნდა, რაღაცა კიდე იცით რა არის, აი ესეთი შთაბეჭდება, შეიძლება რომ აი ამის დაბრუნებისთვის, ხო, რა ის დაბრუნებაც უნდა, შეიძლება ეს თქვენც იყოთ, ხომ? შეიძლება ანუ რა რაღაცა, არ ვიცი, წესები დაარღვიოს, რაღაცები წინააღმდეგ, ვიღაცები წინააღმდეგ წავიდეს, ოჯახის, მეგობრების, არ ვიცი, შეიძლება თავისი წარმოდგენების და პრინციპების, იმიტომ საკმაოდ პრინციპული ადამიანია. Да, амისთვის შეიძლება გააკეთოს ეს, ხო, გადაახტეს საკუთარ თავს. Раба рак ჭირსაკ. ეს ადამიანი იცით რა არის, უთქვენო შეშინებულიც არის და თან ცდილობს რომ გითვალთვალოთ. თან კი, ის გითვალთვალებთ, იმიტომ რომ ის ფიქრობს რომ თლად ისეთი არ ყოფილიხართ როგორც გიცნობდათ აქამდე. იცით რატომ? იმიტომ რომ ისეთი საცოდავი კრავი არ აღმოჩდით. საწყალი გოგონა, რომელიც არ ვიცი, უიმისოთ მოკვდებოდა და არ ვიცი, ჩაქრებოდა, ხო, დაჭკნებოდა. თურმე ესე არ ყოფილა, თურმე თქვენ შეგიძლიათ, ხო, მის გარეშეც ყოფნა. კიდე ვიცით რა არის, თუ თქვენ მარტო არ ხართ, ხო, მაგალითად არ ხართ თავისუფალი და ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში მესამე არის, თითქოს ცდილობს თქვენს პროვოცირებას, იცით, იმიტომ რომ გონია რომ თქვენ მასთან დაიჭერთ ურთიერთობას. თუ თქვენ ჩაიფიქრეთ მეუღლე ან პარტნიორი, რომელთანაც დიდი ხანია ხართ ერთად, მაშინ ასეთ შემთხვევაში იცით რა არის, შიში აქვს ამ ადამიანს ძალიან დიდი, რომ მის ადგილს სხვა დაიკავებს. ხო? ანუ ძალიან საყვარელია, თან მიდის, თან ერვებს გიშლით, თან ერყო კრიზისულ სიტუაციებს ქნის, თან ყველაფერს ანგრევს და მერე თან შიში აქვს, რომ ეგოისტური მომენტიც აქვს, რომ არა, მე კი წავალ, მე კი მაქვს ამის უფლება, მე კი შემიძლია გავერთო და რაღაცები გავაკეთო, მაგრამ სხვა არ გაიჩინო, სხვა არ დადგეს მის გვერდზე.
მართი ნახო თუ გიზიდავთ თქვენას, იზიდავთ, იზიდავთ თან მერე როგორ. იზიდავთ თან ვერ ხვდება, ხო? ხანდა ხანდახან ფიქრობს, რომ ჯადოქარი ხართ, იმიტომ რომ არანორმალური მიზიდულობა აქ, ხო? არანორმალო და თან თუ თქვენ დაუჯახებული ხართ, ნახეთ, ამ მიზიდულობას ვერაფერს ვერ შევა. ხდება რომ თქვენ რაღაც საიდუმლო ურთიერთობებზე არ დათანხმდებით, მაგრამ თან ხდება რომ თქვენოთ არ შეუძლია, იმიტომ რომ თავში შეუტრიალებთ. ეს იმ შემთხვევაში თუ თქვენ დაუჯახებული ხართ და ეს მამაკაცი მესამე პიროვნებაა თქვენ ცხოვრებაში. და ხდება რომ თან ვერ მიუშვებთ მაგას, ახლოს არ მიუშვებთ. თქვენ მისთვის ყველა შემთხვევაში მეუღლეა, პარტნიორია, მესამეა, საყვარელია. თქვენ მისთვის ხართ ემოციების წყარო. მისთვის ხართ, ну, პირდაპირ დავარქვათ სახელი, ხო, ყველაფერ სიყვარულის წყარო, ხო, სადაც შეუძლია აი, როგორ თქვა, გაიფანტოს, ხო, სრულიად გაიშალოს, გაიხსნას. ხო. თქვენ მისთვის ხართ აი როგორ ვთქვა, თავად სიყვარული, თავად გრძნობა, თავად ემოციები. ანუ ყველა სიტუაციაში აი მოშვებითაც ვერ გეშვებათ, ხო? მოშვებითაც ვერ გეშვებათ ეს ადამიანი. თან ვერ მოდის, თან ვერ გეშვებათ, მაგრამ რაღაცა მე მგონი აქ სხვა სცენარი გაგვითამაშდება და აუცილებლად ვნახოთ, არა? აუცილებლად ვნახოთ. რაღაცა საინტერესო ნამბავი ჭირს. რაღაცა. თუ მაინდა-მაინც ჩვენ ახავ საუბრობთ სამ კუთხეზე, საქმე იმაშია, რომ შეიძლება ამ ურთიერთობაში კი ცდილობს რომ ჩაგითრიოთ, რა საინტერესო თამოგვივიდა ახლა ეს ყველაფერი, ნახეთ. შეიძლება რომ ჩაგითრიოთ ამ ყველაფერში, მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ცდილობს, ხო? პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ მას არ უნდა თქვენი გაყოფა არავისთან. აი ამაში არის პრობლემა. თუ თქვენ დაუჯახებული ხართ მეუღლესთან, არ უნდა თქვენი გაყოფა, თუ თქვენ მეუღლეები იყავით და ეხლაც ხართ და უბრალოდ ეხლა ხართ კრიზისულ სიტუაციაში, ამაზე ეჭვიანობს და ამაზე ფიქრობს, რომ მე წავალ, ისე იქნება როგორც მე მინდა, სადაც მინდა იქ ვიგულავებ და გავერთობი და რასაც მინდა იმას გავაკეთებ, მაგრამ ოპ უჩემოთ იმან არაფერი არ უნდა გააკეთოს და მის გვერდზე არავინ არ უნდა იყოს. მოკლედ, თქვენი გაყოფის, თქვენი სხვასთან გაყოფის ფიქრიც ზედმეტია მისთვის, ხო? ასეთი ეგოისტური ამბავი აქვს. ასეთი ემოციური ამბავი აქვს და უცნაური ამბავი აქვს. აი, იცით როგორ არის? აქ ერთგვარი მოლოდი, ერთმანეთს თითქოს მოლოდინები ვერ გაუმართლეთ, იცით? აი, ესეც არის აქ, ეხლა ცოტა სერიოზულადაც შევხედოთ ამ ყველაფერს, ხო? იყო რაღაცა მოლოდინები, გარკვეული პერსპექტივები ჰქონდათ, ერთად დასახული სერიოზული პერსპექტივები და რაღაცნაირად ერთმანეთს ვერ გაუმართლეთ იმედიები, იმედები. თუ თქვენ მანძილზე ხართ ერთმანეთთან, შორს ხართ ერთმანეთისგან, მაშინ მას ძალიან დიდი მონატრებაც არის, ხო? იმდენად აქ სიყვარულზე და ემოციებზე არ არის ამ მონატრებაში საუბარი, რამდენად სიტუაციაზე, რამდენადაც იმ კომფორტის ზონაზე, რომელიც თქვენ შორის იყო. მაგრამ იცით როგორ მდგომარეობაშია თვითონ, აი თითქოს იცით რა არის, აი სული ამოუტრიალეს, ამოუბრუნეს, ხო, წაღმაუკუმა. და იკეტება ნელ-ნელა თქვენი ურთიერთობებისგან. ამძიმებს და იკეტება. არ უნდა და მაგრამ თითქოს იძულებული არის რომ ჩაკეტოს ეს ურთიერთობა. აი მიუხედავად ამ ყოლაფრისა, რასაც ჩვენ ახლა ზევით ვისაუბრეთ, ხო?
ან კიდევ ვიცით რა არის შეიძლება თქვენ შორის ურთიერთობა ჯერ კიდევ არის, მაგრამ შეგრძნება უკვე გაქვთ რომ ეს ყველაფერი ინგრევა, ეს ყველაფერი ხდება. აჰა. დამენახე. იცით რა არის? აი თითქოს არ ვიცი. თითქოს აი არ ვიცი ხანჯლებით, არ ვიცი მახათებით არის აი ესე მისი სხეულიც და სულიც გახვრეტილი. ეს სხვათაშორის ქალისგან. სხვათაშორის ქალისგან. საინტერესო რატომ? რატომ? მას ძალიან უნდა ამ კრიზისული მდგომარეობიდან გამოსვლა, იმიტომ რომ ნერვები აღარ ყოფნის, უკვე ძალიან დაიღალა ამ ყველაფრისგან, ამ შინაგანი შიშებისგან, შინაგანი შფოთვისგან. მის მისთვის არ არის დამახასიათებელი, იმიტომ რომ როგორც წესი მას მოაქვს ხომ არეულობა სხვისთვის. ეხლა ვიღაცა მასთან შეიტანა ეს არეულობა. განიცდის და დავდოს. ვერ ახერხებს თქვენამდე მოსვლას და სადღაც იმასაც ფიქრობს რომ ნუ ჯანდაბას ეს ურთიერთობა ხო? თან შიში აქვს, ეცით შიში აქვს რომ მას არ აირჩევთ. აი ამისი შიში აქვს. რომ თქვენ მას არ აირჩევთ. და არ დაეხმარებით მას კრიზისული სიტუაციიდან რომ გამოვიდეს. თითქოს აი ყველაფერი მასთან ძალიან, აი მის წარმოსახვაში ყველაფერი არის ძალიან რთულად. ძალიან რთულად. ვიცით რა არის, ძალიან სერიოზულად განიცდის ამ ყველაფერს. ძალიან ტკივა ეს ყველაფერი მას. ესე შეიძლება შეიძლება რომ მას დაბრუნება უნდა საერთოდ თქვენთან. აი არ ვიცი წასული ეს ადამიანი დაბრუნება უნდა. მაგრამ ამისთვის რაღაცა მსხვერპლი უნდა გაიღოს მან. ან თვითონ არის ხო, ან რაღაცა ისეთი უნდა გააკეთოს, ან აირჩიოს, ან თვითონ დაბრუნდეს ოჯახში და ჯერ იქ დაალაგოს სიტუაცია და მე ისევ თქვენთან, იმიტომ რომ აქ მარტო არ ხართ მესამე არის აუცილებლად ამ ურთიერთობაში, ხო, სამკუთხედია არის აქ, ვიღაცა არის თქვენს ურთიერთობაში. Ну რაღაცა უნდა დაალაგოს, ხო? ან დაბრუნდეს მეუღლესთან, იქ დაალაგოს და დაამშვიდოს და მე ისევ თქვენთან ჩუმად ურთიერთობა შეეცადოს. მოქმედებებიც ვნახოთ, მოქმედებებიც ვნახოთ, მაგრამ ნუ აქ ძალიან ძალიან ესეთი დომხალია ადამიანთან. მაგრამ აქტიურია რაც თავარია. იცით რა არის? თანაბრად, ძალიან თანაბრად, ზომიერად დააწიწკდეთ ერთმანეთს ნერვები. აქ ორ თხასთან გვაქვს საქმე, ხო? ორი თხა, რომელიც ერთმანეთს არატარებს. რომელიც ებძვის ერთმანეთს, ორი თხა რომელიც არ უთმობს ერთმანეთს. ერთი თქვენზეც ორი სიტყვა. იცით რა არის, თქვენ თავი რაღაცნაირად წარსულში გაქვთ წარმოდგენილი ამ ურთიერთობაში, ხო? არ ვიცი, შეიძლება თქვენ ცდილობთ რომ ეს ურთიერთობა წარსულში არ დაანგრეულია ეს ურთიერთობა და დაანგრეული არ მარტო ეს ურთიერთობა, არამედ მთელი თქვენი ცხოვრება დაანგრია ამ ადამიანმა და მისმა მოქმედებებმა იმ სიტუაციამ, რაც ახლა ამ კაციდან გამომდინარე არის თქვენთან. ხო, აი თქვენზე თუ ვისაუბრებთ, კიდევ შეიძლება აქ იყოს კიდე ისეთ როგორი სიტუაცია რომ ამ ადამიანს იცნობ ძალიან ძალიან დიდი ხანია იცნობთ. და მუდმივად რაღაცა წრეში ხვდებით, მუდმივად რაღაცა ჩაკეტილ წრეში ხვდებით, რომლის გარღვევა ძალიან გიჭირთ. და უკვე წლებია გიწევთ ერთმანეთისთვის, აი როგორც ეს ბრძოლა. ხან თქვენ, ხან ის
მაგრამ აქ აშკარად ითხოვს მსხვერპლს. აქ ითხოვს ძალიან დიდ მსხვერპლს, ენერგეტიკულ მსხვერპლს, ემოციურ მსხვერპლს. Ну, ალბათ იმიტომ, რომ მაინც გრძნობებზე არის საქსაუბარი. Ალბათ იმიტომ, რომ გრძნობებზე არის საქსაუბარი. ეს ალბათ არის სიყვარული, რომელიც შეიძლება ეხლა გაქვთ კი წარსულში მოტოვებული, მაგრამ თავიდან მაინც არ ამოდის. ვერ ემალებით ამ გრძნობებს ვერც ერთი და ვერც მეორე. არა, აქ სხვა არ არის. აქ არის ძალიან დიდი გრძნობა, ორივეს მხრიდან, თქვენი მხრიდანაც, იმის მხრიდანაც. მოქმედებები. იცით რა არის, აი რაღაცნაირად თავის ემოციებს, ნებებს აყოლილია ეს ადამიანი ისევ. აყვა და გაიხლართა იმ ყველაფერში, რაც ახლა მის გარშემო ხდება. და შეიძლება შეიძლება იყოს როგორი სიტუაცია, იცით, თუ ის ოჯახში არის, ის დარჩება აუცილებლად იმ ოჯახში და აი ამ კომფორტის ზონას არ მოიკლებს, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია მისი სიმშვიდისთვის. აქ არის გარკვეული ვალდებულებები პლუს ამას და არ უნდა ეს აურზაური. თავარი ფიქრობს, რომ თავარი დაამშვიდო სიტუაცია და ისე აწყოს თქვენთან ურთიერთობა ახლიდან. იმიტომ რომ იცით რა არის, სხვაგვარად ის გავლენა სიტუაციაზე ვეღარ ახდენს, იცით? ან თუნდაც არ ვიცი, იქ ვიღაცა ქალი თუ ყავსა თქვენ ხართ ხო მისი პარტნიორი, მაშინ აი იქ ვერ ალაგებს სიტუაციას და ჯერ იქ უნდა დაალაგო სიტუაცია, ფიქრობს მოატყილო შეიძლება, არ ვიცი, იმ ხლართებიდან ვერ გამოდის ხო, იმ ხაფანგებიდან. კიდევ იცით რა არის, იცით რა არის, აქ შეიძლება იყოს მაგიური ზემოქმედება პირდაპირ ვეტყვით ხო, ახლა ამ შემთხვევაში ვერ იდები ხოლმე საჯარო გაშლებში, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ აქ დიდი ალბათობით ამ ადამიანზე არის მაგიური ზემოქმედება. ამ ადამიანს ძალიან უნდა თქვენთან დაბრუნება, მაგრამ მან უბრალოდ არ იცის როგორ დაბრუნდეს თქვენთან, როგორ მოვიდეს თქვენამდე, იმიტომ რომ ამ გზას ვერ პოვოს. Ну, ბუნებრივია, ვერ იპოვის ამ გზას, იმიტომ რომ მასთან ესეთი კრიზისია. ამ კრიზისი ისაც სწორედ ამიტომ გვიჩვენებს ხომ? ისედაც კაცი ნგრევა და კაცი ენერგიაა, მაგრამ ну კრიზისური სიტუაციაც არის. ძართულია ახლა აქ ძალიან ისე დეტალებში ჩასვლა, იმიტომ რომ საჯარო გაშლა არის და ყველასთან განსხვავებულად შეიძლება გათამაშდეს ეს ყველაფერი და გაიხსნას, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ადამიანს უნდა ცოლი ხართ, საყვარელი ხართ, უბრალოდ პარტნიორი ხართ, მას უნდა, რომ აი განშორებიდან, რომელიც თქვენ შორის არის, იმ ურთიერთობიდან, რომელიც თქვენ შორის იყო, რაღაც რეზულტატამდე მივიდეს, რაღაც შედეგამდე მივიდეს, მას ძალიან უნდა ეს. არ ვიცი, ჩამოსვლა სხვა ქვეყანაშია, წასული მობრუნება უნდა, ну უნდა გამოვლინდეს თქვენთან ეს ადამიანი. მას ამის ძალიან დიდი სურვილი აქვს. გრძნობებიც რა თქმა უნდა არის აქ, მაგრამ აი ეს კრიზისი შექმნილია იმისგან, რომ მას ვეღაცა არ უშვებს თქვენამდე. ის ეძებს ხო? იმიტომ რომ ჩვენ ახლა მის მოქმედებებს ნახულობთ რეალურად, ახლა დიაგნოსტიკას ხო არ უკეთებთ, მაგრამ ის ეძებს გზებს და ამ გზებს ვიღაცა მესამე უკეტავს. რომელი ხართ მესამე და რომელი პირველი მეორე, ახლა თქვენ უკეთიცით თქვენს ურთიერთობაში. მაგრამ თან ეს ადამიანი გამოავლენს თავს ახლა თქვენთან ძალიან აქტიურად. შეეცდება რომ გამოავლინოს ყოველი შემთხვევაში თავი ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ ამის ძალიან დიდი სურვილი აქვს. რაღაცნაირად თითქოს მზადყოფნა აქვს მოქმედებისკენ, მაგრამ აი ახლა ესენი რაც შემყვა, მინდა ვნახო რატო მაინც აინახეთ აი ესე.
რატო არის ეს ჩაციკლული თქვენზე? იქნება იმიტომ, რომ თქვენ შეხედავს, იქნება იმიტომ, რომ თქვენ შეხედავს იმ ქალს, რომელიც მის გვერდზე უნდა იყოს, რომელსაც თვლის, რომ მის ცხოვრებაში უნდა იყოს და მის გვერდზე უნდა იყოს. იქნება იმიტომ, კი არა, ასე არის ზუსტად. თქვენ ეს ადამიანი თვლით ქალად, რომელიც უნდა იყოს მის გვერდით. ასეთი ამბავი გვაქვს აქ. იმედია გაშლა. მოგეწონათ, ველოდები თქვენს კომენტარებს, თქვენს გამოხმაურებას. ყველას უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მხარდ ჩემს არხზე. მეულევ ბედნიერებას, სიყვარულს, სიმშვიდეს და კეთილდღეობას გისურვებ.